მეგობრებო, გთხოვთ ეს ვიდეო გავავრცელოთ. მამაო, ეხლა სად მივდივართ? უპირველესად გილოცავთ სულთმოფენობას. მადლობა მამაო. ეს არის 2025 წლის 8 ივნისი სულთმოფენობის დღესასწაული. ჭიათურიდან დასავლეთის მიმართულებით სულ რამოდენიმე კილომეტრში მდინარე ყვირილაზე არის გადებული ეს ბონდი. წავყვეთ ახლა და ვნახოთ სად მივდივართ. გთხოვთ მეგობრებო. ცოტა დაზიანებულია და ფრთხილად რო მინდა რომ ეს ვიდეო გავავრცელოთ, ვინაიდან ისეთი მნიშვნელოვანი საკითხი არის, რომ თავადაც ნახავთ, ეხლა გადავიღებთ ამ ყველაფერს და კარგი იქნება, რომ ჩვენი წვლილი შევიტანოთ ამ სამონასტრო კომპლექსის მშენებლობაში, რომელსაც ეხლა გადავიღებ მე. ფრთხილად. ვიმაო, ფრთხილად მოვდივარ. სხვათა შორის სულ მეშინოდა ამაზე გადავლა. ესეთ ხიდებზე. არის მნიშვნელოვანი, ვისაც გვინდა, რომ წვლილი შევიტანოთ სამონასტრო კომპლექსის მშენებლობაში. აქ სულ ნანგრევული იყო და ჩატეხილი ეს ფიცრები და თხოვე აქ ახალგაზრდა ბიჭებს და იმათმა აი გააკეთეს. სხვა გზა აქ თავიანთი წვლილი შეიტანეს მათ. სამანქანე გზა არ არის. ან რკინიგზით მოდიხარ, ან ესეთი ბონდია და რამე მასალა რო გინდოდეს აქ ვერ შემოიტან სხვანაირად. გასაგებია. საკმაოდ ნუ ეხლა კარგი მყარადაა გაკეთებული. შეძლების და ნუ ისე არის რომ ყოველთვის მიჭირდა მამო გადავლა ეგეთ ხიდებზე. ვერ გადავდიოდი ხოლმე პატარაობაში. აი, პატივცემულო რამინი, ამოვედით რკინიგზაზე. ერთი გვირაბი აქ არის, მეორე გვირაბი იქ არის. ამათ შორის არის აგერ ტაძარი. უკვე ვუთხარ მე ჩვენს მეგობრებს, რომ აი სამონასტრო კომპლექსის აშენება მიმდინარეობს. აშენება არა. ანუ როგორ არის მამო? არა, აშენებული არის. ამას ჭირდება ეხლა პირველ რიგში გაწმენდა, გამოჩენა. მერე ისეთი ხალხის მოწვევა, ვინც ვთქვათ, სპეციალისტები არიან, რომ პატარა არქეოლოგიური რაღაცაც უნდა ჩაატარონ, იმიტომ რომ ეს ახლა მარტო ტაძარი კი არ არის აქ, რაც ჩანს გზის პირზე. ამ ტაძრის ირგვლივ ფაქტიურად არის მღვიმეები, სადაც ცხოვრობდნენ ბერები. ეს ტაძარი რო არის მე-11 მე-12 საუკუნით დათარიღებული, საერთო ჯამში მღვიმეებში ცხოვრება იწყება მე-6 მე-7 საუკუნიდან. ხო. ესე იგი გამოდის, რომ აქ მე-6 მე-7 საუკუნიდან იყო ბერ-მონაზვნური ცხოვრება. კი, მაშინ მამამ მაქსიმემ ჩამოგვიყვანა აქ და იქ ნახეთ ის კიბე იყო ჩადგმული ნავარძეთიდან გზა და თავზე არის წმინდა გიორგის ტაძარი. და იქით რო გახვალ კიდე პატარა კუნძულივით არის. იქ იყო ციხე. იქაც შეიძლება ციხე იყო. ციხის ესე კოშკის დაბლა კიდე ტაძარი იყო.